Dylan schreibt etwas an, ich gehe auf Schoko Kerz. Ich habe mich jetzt zu dem Buch, ich mache mir die Halbwaschkatzdim. Die Halbwaschkatzdim. Ich habe mir das schon gekratzt, Banane, ich habe mir die Halbwaschkatzdim. Ich habe mir die Katzschönheit, es ist Babu, es wäre wie, auch die Zahlen sind alle Bialien, da ist er da Kuya. Aber ich habe mir die Halbwaschkatzdim nach Hause, ich habe mir die Halbwaschkatzdim nach Hause, ich נחיל את הסכול לדריין שאובר או סולי סולי לא שאובר דה אומר קייש לביין ערה מגובלבו מגובלבו תרס קודה סיינטרסו סיינטרסו סאוברים קודה ארתר צ'מס מגובר גוגוס דהנדה این داد که این سکاگی زیارت میخواست رو ساده میانی بیکول اختر لپیاری ات آه که تن گام دیگری میره ایرک به ما بهوری راحت آها آنو گرگو وای میشه میتونی نه ابدارم چون ما سیستم ما سکولی سیستم ما راشیت کافی زرده خوان چه میخله بی چه میذوتی چه لتو پروسه بی آنو داخل بیته سه ارمزاتی تلیس ساموتی تلیس هسکیس خالقی ძირით გაიზარდა ისეთ სისტემაში, რომ როდესაც ჩვენ ვიწყებდით სწავლას, ეხლა ვინც ხუთასანი იყო, ხო? როდესაც სწავლას იწყებდნენ, აუცილებლად უნდა ქონოდა დასაწყისი და დასასრული. და თუ დასაწყისი და დასასრული არ ექნებოდა ამ საკითხს, ხო? ესე იგი უთავბოლო, ესე ერქვა ამას, უთავბოლო რაღაცა. არც დასაწყისი აქვს და არც დასასრული აქვს, ხო? ამიტომ რაღაცნაირად გონებაში არ იბეჭდებოდა ისე რომ ჩვენ ან ამას უნდა შეგვეხედა ამ საკითხისთვის ან უნდა დაგვეწყო ამის სწავლა და ასე შემდეგ. თემა გაშორდა ესეთი რომ როდესაც ანბანზე საუბარი დავიწყეთ ამა თუ იმ პირებმა, ამათ შორის მეც და სხვებმა ბევრმა კიდე, მათ ვისაც ჯერ არ ჩაუხედავს ქართულ ამბანში, ჯერ არ გახსნია, ხო? ჩაუხედავს რა ყოველას ჩაუხედავს, მაგრამ ჯერ ეს ქართული ამბანის საიდუმლოებები არ გახსნია, მათთვის მნიშვნელოვანია, როგორც ჩანს, აი დასაწყისი და დასასრული ვანახოთ ამ ადამიანებს, რომ აი რა არის ამის საწყისი და რა არის ამის სასრული. და ამაზე ქონდა საუბარი და ეხლა მე თქვენს მინდა გაგანოთ, იმიტომ რომ შესაძლებელია ეს ხელს გიშლიდეთ თქვენ რაღაცა განვითარების პროცესში. მე ამ ადამიანთან მქონდა ასეთი საუბარი, რომ როდესაც ქართულ ამბანზეა საუბარი, მეგობრებო, ამას არა აქვს დასაწყისი და არა აქვს დასასრული. ეს არის განვითარება. ანუ განვითარებადია. შენ ამაზე რომ შენ ვიღაცამ დასაწყისი და დასასრული გაჩვენოს, მაშინ უნდა დაგაკავშიროს იქ დასაბამში ღმერთთან და უსასრულობაში უნდა სადღაც მოგახვედროს, სადაც ჯერ არ ხარ. ხვდები, ანუ ქართულ ანბანს არა აქვს არც დასაწყისი და არც დასასრული. ის შეიქმნა ღმერთის სიტყვასთან ერთად. ანუ დასაბამიდან დღემდე რაც არის, ხო, ქართული ანბანი. ეს ამაზე ვერც წიგნებს აწერ და ვერც მოასწრებ ამაზე საუბარს, იმიტომ რომ ეს ჩვენ ადამიანური თვალსაზრისით, ფიზიკური თვალსაზრისით შეუძლებელია ის გააკეთო, რაც დასაბამიდან დღემდე არსებობდა, ხო? ანუ დროში გაიჭედები და მეორე საკითხი კიდე ის არის, რომ ღვთიურ განზომილებას არა აქვს დასაბამი და არა აქვს დასასრული. ეს არის უსასრულობაში მინუს და პლუს უსასრულობაში. ანუ ეს არის უსასრულობა, განვითარება, ღმერთი ღვთიური განზომილება არის მხოლოდ განვითარება და არა თავი და ბოლო. თავი და ბოლო, რასაც გასწავლიდნენ, რომ თავი და უთავბოლოა, ეს არის ჩარჩო. შენ თუ თავი და ბოლოში მოგაქციეს, ესე იგი შენ ჩარჩოებში მოგაქციეს, ხვდებით? და როდესაც შენ ჩარჩოებში ხარ მოქცეული და ეს სტრუქტურა არის შენში ჩაბეჭდილი, პროგრამა, რომ აი თავი უნდა ქონდეს და ბოლო, რომ რაღაცა გაიგო, რაღაცა ხაზი გაუსვა და გაიგო. არა, ეგ არის წმინდა გეომეტრია. მაგრამ ღვთიური განზომილება, ქართული ანბანი, მეტყველება, ადამიანური ბუნება, ადამიანური ბუნება ღვთიურობაში არის უთავბოლო. აი ესეთ, ეს არ არის ცუდი გაგებით, იმიტომ რომ შენ როგორ შეიძლება რაღაცა ჩარჩოში მოექცე, ღვთიური განზომილების მატარებელი თუ ხარ, შენ დასაწყისი გაქვს
არც დასაწყისი არ გაქვს. შენ თუ გააიაზრებ ის, რომ ეს დაბადება ჩემი დასაწყისი კი არ არის, თურმე მე მანამდეც სული ერთია, ხო? სულ ერთიაზე არის საუბარი. სული ერთია. მე დასაწყისიც კი არ მაქვს. ღმერთთან ერთად ვიწყებ დასაბამს, ხვდები? და დასასრულიც არ მექნება, იმიტომ რომ ღვთიური განვითარებაშია ეს სამყარო მთლიანად, ღვთიური განზომილება. და ქართული ანბანი, აი რო შევადაროთ, ეხლა კომპიუტერი, ჩვენი მობილურები ეხლა რაშიც ვიყურებით, შეიქმნა 0 და 1-ის კომპონენტებიდან, ხო? ანუ 0 და 1-ია, 0 და 1 და ამ ხელა ინფორმაციები შეიძლება გახსნა, მხოლოდ აი ამ 2 0 და 1-დან, რა? უკეთრავად ჭუჭყელი ჩხილები მაგ მიწასთან მუშაობ ხოლმე. 0 და 1 თუ წარმოიდგინე ამ ხელა ინფორმაციას გიხსნის, რომ შენ იმასაც ვერ ფლობ, ჯერ 0 და 1-ის ინფორმაციებს ვერ ფლობ აი ამ კომპიუტერის ციფრული აპარატის სახით. წარმოგიდგენია 0 და 40-ს ვგერა გაქვს შენ. 0 და 40,000-მდე გაქვს შენ მოცემულობა ქართულ ანბანში, როგორ იმას როგორ გაიგებ? რაც წერე რამდენიც გინდა ვერ მოასწრებ, ვერ წერას მოასწრებ. ვერ წიგნები ან დედამიწაზე არ დაეტევა ის, რომ წერო და წერო. ამიტომ საკითხია იმაზე, რომ ნებისმიერი ჩვენგანი, რომელსაც გაიხსნება ქართული ანბანი, შეხვდეს ერთმანეთს და ერთმანეთში ისაუბროს. დღეს მოდი შენ პატარა ბიჭი და მეუბნება: დედა, შენ კნუტი ხარ. მე ვეპერები ხოლმე ესე, კნუტი ხარ, კნუტი ხარ და დედა, შენ კნუტი ხარ, პეჭიჭინა ბიჭი. შეყვარილი აი ეს პეჭი. და მეგობრებო, ეხლა აი ამ სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ დასაბამი და დასასრული. დასასრული რაღაცას ქონდეს, მაგრამ მაშინ უნდა ვისწავლოთ. ეგრე არა. ხვთიურ განზომილებას ეს კარგად გააიარეს. მაჩვენე? ისი გაიარეს. ბილი მაჩვენა. არა, არ ჩამიდებ ეს ჭუჭყიანი ეს ცისებიო, ხო? არა, არა. ხოდამ. მადლობა ნონა. შეგებიანი დღე თქვენ ყველას. როდესაც ამას გაიაზრებ, მოგეშვება თავში, რომ აი რაღაცას უნდა ქონდეს დასაწყისი და დასასრული, რომ მე გავიაზრო. არა. შენ თუ ან ნახე გაჟღერდა ისიც, რომ მე ვერ ვიგებ შენ რას ლაპარაკობ, როდესაც აკედიკით დახტიხარ თქვა, ხო? აკედიკით დახტიხარ. თუნდაც ამ ქართულ ანბანზე, თუნდაც ამ ვიდეოებზე. ეხლა მე გეტყვით რა. დედა, ეს ალი ეშ. ხედავთ, აკეთიკით ახტომაზე პირდაპირ ეგრე გავა. ჩვენ როდესაც აკეთიკით ხტუნაობა გეჩენება ვიღაცის, ხო? ის იმ დროში სინქრონიზირებულია. როდესაც დროში სინქრონიზირებული ხარ და ბევრ რამეებს ერთად აფიქსირებ, ხო? და ჩარჩოში არ ხარ მოქცეული, იმ ადამიანს, რომელიც ჩარჩოშია მოქცეული, ეჩვენება ეს, რომ რაღაცა აკეთიკი დახტიზე სადამ ვერ გავიგეს, ან თემზივით ხანიკით გაძრება, ხან აკეთ გამოძრება, ხო? პატარა მარინუსა, ხო, ეს პატარა მარინუსა. ხო, მარინუსი? ხო, შენ ხარ პატარა მარინუსი. მარინუსა. თევზივით გეჩვენება ვერ გაიგებ, რატო ააკეთ, რატო წავიდა იქით, რატო ლაპარაკობს ახლა ამაზე. იმიტომ რომ შენ ხარ ჩარჩოში მოქცეული. ცუდი კი არ არის რომ ჩარჩოში, რა, მოცემულობა გაქვს უბრალოდ, ეგ მოცემულობა გაქვს ჩარჩოში მოგაქციეს. ახლა შენი მიზანია გახვიდე ამ ჩარჩოდან. სალოსებს რატო ვერ უგებენ? იმიტომ რომ სინქრონში არ არიან. ამ დროსთან სინქრონში არ არიან. აწყოში არანა, აწყოში როცა ხარ, შენ ყველაფერს უნდა ხედავდე. თუ შენ ყველაფერს ვერ ხედავ, შენ აწყოში ვერასდროს ვერ მოექცევ. შენ ან მოქცეული ხარ კაფსულში, წარსული დროში, ან სულ მომავალში გინდა ყოფნა, ხდები? ანუ კაფსულში ხარ მოქცეული. ეს რაღაცა პროგრამაა, რომელიც შენ თავში ჩადეს. საათ, როდის ღმერთმა იცის. არ გვინდა რომელი ადამიანის ჩარჩოდან გავიდა, ამას მიხვდა, დააფიქსირა და აქედან განავითარა მერე თავისი აზროვნება. ეხლა კიდე მოთხოვნილებაა კაცობრიობაში ესეთი: მითხარი, მითხარი, რა არის მართალი მითხარი? აი შენ რატო არ მეუბნები? მე რომ შენ გითხრა, შენ როგორ იპოვო შენი თავი? შენ არ იქნები შენი თავი. მე რომ შენ გასწავლო ვინ ხარ, შენ ვერასდროს ვერ გაიგებ ვინ ხარ. იმიტომ რომ მე გასწავლე შენ ვინ ხარ და შენ გექნება ის პროგრამა, მე რაც გასწავლე შენ
ჩემი თვალსაზრისიდან ვინ ხარ შენ? მაგრამ შენი თვალსაზრისიდან ვინ ხარ შენ, რომ გაიგო? ეგ მხოლოდ შენ უნდა იცოდე, ის სხვა ვერ გეტყვი, მე ვერ გეტყვი ამას. მე შეიძლება ჩემი, მხოლოდ ჩემი მოსაზრება გაგიზიარო, შენ ეს მიიღო შენად ან არ მიიღო. მაგრამ აი ეს მოთხოვნილება რომ მითხარი, ვიღაცამ უნდა მასწავლოს, მას გეუბნება ქრისტე რა, რომ შენ უნდა ასწავლოს შენ თავს. მხოლოდ შენ. მღდელი არ არის გამოსავალი. ფსიქოლოგი არ არის გამოსავალი. ეზოთერიკი არ არის გამოსავალი, მაგი არ არის გამოსავალი. გამოსავალია მხოლოდ ერთი რამ. შენ შენი პერსპექტივა განავითარო. და შენ თუ ყოველთვის ეს ფიქრი გაქვს, რომ აი მე არ შემიძლია, მე ვერა, ვერა. ვერ ვავითარებ, არ ვიცი საიდან დავიწყო. უბრალოდ გათიშე გონება და თქვი რა, არც დასაწყისია ღმერთს და არც დასასრული. გახდი ღმერთისნაირი. არ გინდა შენ დასაწყისები და დასასრულების ძებნა. უბრალოდ ეხლა მიხედ შენ თავ შეხედე და თქვი სად ვდგავარ, ვინ ვარ, რა ვარ, მე რა რომ მკითხოს ვინ ვარ, რა უნდა ვუთხრა. კაი, სახელი გვარი ვიცი, წლოვანება ვიცი. დანაშ ეგ ხარ სულ? შინაგანი ვინ ხარ შენ? შინაგანში ვინ ხარ? ვისთან გააიგივე თავი? ვისთან აიგივებ შენ თავს? ვის ვინ შემოდის შენს, ვინ ეხება შენს გულს? რა ეხება შენს გულს? გაიცანი შენ ეს ოდესმე? თუ სულ გინდა რომ ვიღაცა სხვა მგითხრას იქ გარედან, რომ თამარმა გითხრას, დეკანოზმა გითხრას, იმან გითხრას, ამან გითხრას, პატრიარქმა გითხრას, ვინ ხარ, რა ხარ, რანაირი ხარ? სულ გინდა რომ ქრისტემ გითხრას ვინ ხარ? ვერ გეტყვი სულ ქრისტე. იმიტომ რომ ქრისტეს ოდესღაც ხო უნდა რომ მოვიდეს ამ დედამიწაზე კვლავ, ხო? ხო და იქ ხო უნდა ნახოს თავისნაირი ხალხი და ქრისტემ ისინი კი უნდა გაიცნოს, ვინც იმან უთხრა რომ შენ ესეთი ხარო. ქრისტე მის ხალხი უნდა გაიცნოს, ვისგანაც გაკვირ თვითონ გაკვირვებული დარჩება, როგორც იმაშია. შენ ამის ამაზე თავის იმას რო ეკითხება, ერთ-ერთი სპასალარი ეკითხება ქრისტეს, რომ ცუდად გამიხდაო, მებრძოლიო და წამოდიო ჩემ სახლშიო და წამოდი ჩემ სახლში არ უთქვას. რა ვქნაო, რა მირჩიეო და ქრისტე უნდა წამოვალო და გადავარჩინო და ეს კაცი ეუბნება რომ ნახე ქრისტეს ნახე ასწავლის ქრისტეს თან მით უმეტეს ქრისტე უნდა წამოვალო და ეუბნება რომ მე რომ წაგიყვანო შენო მე იქ მიმყავსო ხალხი რომელიც ჩემზე დაქვემდებარებულიაო რა და ამიტომ არ გამოვაო ესაკითხიო რა იმიტომ რომ მე შენ აღგიქვა როგორც ჩემზე ამაღლებულად ხო ესე გამოუვიდა ეს საუბარი და ქრისტე რა ზეუბნება ამგაც რომ ესეთი გონიერიო ჯერ არ მინახავსო არსადო არავინ ხდები, აი გონივრულ პასუხს აფასებს ქრისტე. მარტო ქრისტემ არ უნდა გასწავლოს ხალხო. ჩვენ ნახე, ქრისტე იღებს შენს სიბრძნესაც. შენ თუ სიბრძნე გაქვს შენ თავში, ხო? ამასაც იღებს მადლიერები, ხდები? ამ მაგალითით ჩვენ ქრისტემ გასწავლო, რომ განავითარეთ თქვენი თავი. მაჩვენეთ თქვენ ვინ ხართ. მაჩვენეთ, მე კი არ უნდა გითხრა თქვენ ვინ ხართ. თქვენ მაჩვენეთ, მე ვინ თქვენ ვინ ხართ. გამაცანით თქვენი თავი. სუ მე ნუმელოდებით, როდამდე უნდა ვიყო თქვენთან? ხო? აი ამას გვეუბნება ჩვენ გვასწავლის თავის თავად გვასწავლის რომ შენ სხვაზე დამოკიდებული თუ ხარ, ვერასოდეს განავითარებ შენს მე დამოკიდებულებ. შენს თავს ვერასდროს ვერ გაიცნობ. მართალი, მართალი ასია, გამოსავალი ისევ ჩვენ თავშია, საკუთარი მე იპოვო. ხო? კი, ნონა. თუ შენ საკუთარ მეს არ შეხედე და სულ შენ სხვას აი იმ ფსიქოლოგმა ესე მითხრა, აი იმ ნათერხილმა ესე მითხრა, ის ვარ, ის ვარ, აი იმ მკითხავმა ესე მითხრა, ის ვარ, ის ვარ, აი იქ მესიზმრა, ის ვარ, ის ვარ, შენ ხარ სულ სადღაცა სულ სხვაგან დაეძებ შენ თავს და შენ თავში შენ ვერ ეუბნები ვერავის ვინ ვარ. შენ რომ გითხრას ნათელმხილველმა რომ შენ იცი რა ბოროტი ხარ, შენ ადამიანები მოგიკოლია, შენ ისეთი იმის გამკეთებელი ხარ, რომ შეიძლება მთლიანად სოფლიო ამოწყვიო, შენ უნდა დაეთანხმო რომ ეგრეაო? შენ არ უნდა უთხრა ამას რომ ეე შილო რეებს ლაპარაკობ, ხო არ გაგირეკავ საერთოდ? ეგ არ ვარ და არც არასდროს ვიქნები. შენ თუ იმან დაგაპროგრამა ხო და შენ დაუჯერე იმას რომ კი უი თურმე ეგრე ყოფილა, ამის გამკეთებელი ვარ, იმის გამკეთებელი ვარ, იმიტომ რომ იმ ვიღაცამ გითხრა, შენ ჩაჭერელი ხარ ყურებით პროგრამაში, ზიხარ მის პროგრამაში, ზიხარ. ასევე ანბანიც რა,
თუ ჩვენ კაცობრიობა, რომელსაც გაგვეხსნა ანბანი და არ შევიკრიბეთ ერთად, არ ვისაუბრეთ ამ საკითხებზე, ერთმანეთის პერსპექტივა არ გავითვალისწინეთ, არ ვეცით პატივი ერთმანეთის მოსაზრებებს, მე ჩემნაირად დავინახე, შენ შენნაირად დაინახე, ჩვენმა საუბრებმა, ჩემმა დანახულმა და შენმა დანახულმა შეიძლება სინთეზი შექმნას, იქ სხვა წარმოიქმნას, ასე შემდეგ ეს განვითარებაა. თუ ეს არ მოხდა, ჩვენ გაჩერებული ვართ, გაყინული ვართ ერთადგეზე, დროში ვართ გაჭედილი, ხვდებით? და ჩვენ თუ დროში ვართ გაჭედილი, განვითარება არ არის. თუ განვითარება არ არის, ღვთიურ კანონზომიერებას ვეწინააღმდეგებით და თუ ღვთიურ კანონზომიერებას ვეწინააღმდეგებით, მაშინ მცდარნი ვართ და ცოდვაში ვართ. ცოდვა არის აცდენა, გზიდან აცდენა, ამას ნიშნავს ლათინურად. ასე რომ თქვენ თუ გინდათ რაღაცის სწავლა, დაივიწყეთ ის თქვენი პროგრამები, რაც ჩაგიდეს ან სკოლაში, ან სახლში, ან სადმე ეკლესიაში. თქვენ უსმინეთ ქრისტეს, წაიკითხეთ ქრისტეს, თქვენს გულს უსმინეთ და განავითარეთ, თქვენ თავი გაიცანით. შენ შეეკითხე, შენ თავს დაუსვი შეკითხვები. დაჯექი წყნარად სიცხნარეში, სადღაც ბუნებაში და დაიწყე შენ თავთან ლაპარაკი. ესეც სიგიჟეს მიაწერეს ტრაციანმა ხალხმა, რომელმასაც არ უნდა რომ განვითარდე, რომ აი თავის თავს ელაპარაკება გიჟია. შენ თავს თუ ელაპარაკები, ხო იცი რამდენამეებს გაიგე? არა, არა წყობთ ეგ. აი იმ ტრაციან ხალხს. ვისაც უნდა რომ ეს ყურებით ეჭირო, არა წყობს. იმიტომ რომ რატო? იმიტომ რომ ბევრ ამის გაიგებ, შენი თავის შესახებ, სამყაროს შესახებ, შემოქმედის შესახებ. და თუ გაიგებ, მაშინ მონობიდანაც ვეღარ საგიმონებს და მონობიდანაც ადვილად გამოხვა. დიაყასია. აი გავცივდი ხედა. უხ, გავჩივდი ბავშვების ხელში. ადვილად მოგთხო მე ვირუსები და თლად ისე ვერ იქნები. ხო, ამაზე იყო საუბარი და იმაზე კიდე, რომ აი ახლა, ხო, კიდე რაზე იყო? აი ნახე, მე უთხარი ამ ადამიანს რა. ჩვენ უნდა შევიკრიბოთ ხალხი, ნებისმიერი ხალხი, ვინც დაინტერესებულია და ერთად ვისაუბრებ და ამაზე მივიღე ესეთი პასუხი, რომ ეხლა ეგეთი შეკრებებიო, ისეთ რაღაცას გამოიწვევსო, რომ აი რაღაცა აჯობ სანდალი იქნებაო, ტეტია ხალხი ისო, ესო, ესო, ყველა რაღაცა არ გამოვაო რა კარგიო და იცი რა არის? აი ყურე, შენ თუ ფიქრობ, რომ ვიღაცა სხვა არის შენზე დაღმატებული და შენ ვიღაცაზე აღმატებული ხარ, არასდროს არაფერი არ გამოგივა ამ ცხოვრებაში. ნებისმიერი ტეტია ადამიანისგანაც შეიძლება იმ ხელა სიბრძნე გაიცნო და გაიგო, რომ წარმოუდგენელი. ამიტომ მე ვფიქრობ რა, სანამ ეს ამპარტავნება ჩვენში არ მოიფხრება, რომ აი ვიღაცაზე მაღლად გახარ, იმიტომ რომ ანბანში ჩაიჭრიდე, ხო? თურმე ვიღა ანბანი გაგანდეს რა. მაგისი სიბზნეები გაგანდეს, აი ეხლა მე ვიღაცაზე მეტი ვარ. ვერასდროს წარმატებას ვერ მიახსებს კაცობრიობა. იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი არის ყველას თავისი წვლილი აქვს, აი ყველას თავისი მისია აქვს რა. ამას თუ გაცნობიერებ, რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს თავისი მისია და შენ თუ შეხებაში მოვიდა ეს ადამიანი შენთან, ესე იგი ის მაგისთვისაც არის დაბადებული, რომ შენ შეგეხო. სულ ერთია ის სკოლაში ან ნასწავლი ხუთოსანია, სამოსანია თუ ოროსანია, ამას მნიშვნელი არ აქვს. მნიშვნელობა აქვს ის, რომ ჩვენ ერთმანეთი მივიღოთ ისეთები როგორიც ვართ. მე თუ ტეტია ვარ, სხვა ჩემზე უფრო ასითავით მაღლა დგას, მაგრამ ერთი დონის ვართ ღვთის წინაშე. იმ ვიღაცამ ასიდონით მაღლა ვინც დგას ჩემზე, იმან ჩემგან უნდა ისწავლოს და მე მისგან. აი ეს არის ურთიერთქმედება და განვითარება. დანარჩენი სხვა არის კლასიფიცირება კაცობრიობის. აი ეს ესეთია, ის სამოსანია, ის ხუთოსანია, ეს დაიყოფიან, ის მღდელია, ის პოლიტიკოსია, ის ხელოვანია და ესე დაყოფილი და დაიყოფიან და იქნება ეს დაყოფილი ურთიერთ გამორიცხვლიდან არა ინტეგრირებული საზოგადოება, რომელიც აბსოლუტურად ზოგი იქნება ცხვირაწეული და ზოგიც ცხვირდაწეული, ხვდებით? ეს მიზანი არ იყო ქრისტიანული ჭეშმარიტი აზროვნება ხალხი. მიზანი იყო ის, რომ ყველას ერთმანეთისთვის გაეგო,
ყველა ერთმანეთისთვის ყოფილიყო, ყველას ერთმანეთისთვის ხელი გაეწოდა, ყველას ერთმანეთისთვის მოსმენის უნარი ესწავლა, ყველას ერთმანეთისთვის სწავლების უნარი გამოემუშავებინა. და აი ეგ იყო ქრისტიანული აზროვნების მიზანი, იმიტომ მოვიდა, ყველასთან დადიოდა ქრისტე, მათხოვართანაც და უმაღლესი დონის რაბისთანაც. აი ხო, ვერ გავიგე რა, ქრისტე რომ მოსულიყო და რომ მოვიდა, ეს მიზანი რო ყოფილიყო, რომ მხოლოდ რაბებთან ესაუბრა, მარტო რაბებთან გაიჩითებოდა, მაგრამ ხომ ხედავთ ვის არჩენდა რა? უკიდურესი დონის მეძავსა და უაღრესი დონის კეთრომანთანაც კი მიდიოდა. ეს რას ნიშნავს ახლა თქვენთვის, რომ მხოლოდ ჩვენი დონის ხალხს ვესაუბროთ? ჩვენი დონის ხალხი ვინ არის? ყველა ჩვენი დონის არის, ერთი დონის ვართ ყველა. ეს მოწოს, ეს კარგად თქვი, მიმღებლობა აუცილებელი, ყველას თავისი მისია აქვს, ყველა ადამიანი მნიშვნელოვანი. მიმღებლობა ხალხო, კი ნონა, მიმღებლობა არის უმთავრესი რამ რა. შენ თუ ადამიანს ვერ იღებ, თუნდაც აი ადამიანს უყურებ და ეს გაუნათლებელი, ფიქრობ ხო? შენში არის ეს იმხელა გაუნათლებლობა, რომ გაღიზიანებს სხვაში, უგვეხდები? აი ეგ არის შენში, შენ თუ სხვა ადამიანში გაუნათლებლობა გაღიზიანებს, იქ სამუშაოა შენთან ძალიან დიდი, შენ შინაგანზე. შენ თუ ადამიანში სიბინძურე გაღიზიანებს, შენში აი ხლა სიბინძურე, რომ სამუშაოა შენში. კაკაო კიდა? ხო. რატო დედი? იმიტომ რომ რატო ვერ გავიგე? იმიტომ რომ ბავშვებისგან ისწავლეთო, ქრისტე რო ამბობს. ბავშვებისგან მარტო თავისუფლება კი არ უნდა ვისწავლოთ, ისიც უნდა ვისწავლოთ, რომ ყველაფრისთვის მზად არიან, ყველაფერი გაიცნონ და ყველაფერი. და მე მინდა კაკაო. ყველას ესაუბრონ, იმან არ იცის. მინდა კაკაო. კაკაოს გავაკეთე, მეხლე ვიძი მომბატო. იმან არ იცის, ეს მოხოვარია და ის ხედავს ყველას თავისი დონე. დაგერე კაკაო. ეთიკო, მაჩადე ხალხ ნახე მიყურებს და ეხლა კაკაო. შენ ხარ. მე ვარ. ხო. აი ნახეთ როგორი მოსრული პირია ჩემბიც. აქ დაეცა, ველოსიპედიდან ჩამოვარდი და ცხვირი გაიხეხა. აქაც ნიკატი გაიხეხა და აჰა, წავედით. ჩემი ბავშვები ქუჩაში დარბიან ხოლმე ფეხშველი. როგორც უნდათ ისე რა, პირმოსრული, რაღაცა მოჯაჯული, რო რასაც უნდა იმას ჩაიცხებენ და ეხა შეიძლება სხვები ამბობენ იმას, რომ ეს რანაირად დაყავთ ბავშვები, როგორ არ უვლის, თმები დაუარცხლა ეს, მაგრამ მეგობრებო, იცოდეთ რა, ეგრე რო არ გავზრდილიყავი მე, ესე ვერ ვიაზროვნებდი. თავისუფლად გავიზარდე, რასაც მინდა იმას ვიცოდი. ხო, პრინციპში რასაც მინდა იმას ვერ ვიცმევდი, ჩემი ძმის დასაცმელები მეცო ხოლმე, მაგრამ როგორც მინდა ისე ვიზრდებოდი რა თავიდან. და ნუ ახლა თავისი ისენი რა ქვია, აკრძალვები ყველა მშობლებს აქვს. აუცილებელია რომ ბავშვებს მისცეთ ისეთ თავისუფლება, თავისუფალი ყველაფერს. აი აქ ტურისტები რო დადიან ხოლმე, ხშირად ვიგებთ, თხილად არ ჩამოვარდე, აქედან ჩამოდი, იქ არ ახვიდე, აქ შეიზღუდა ბავშვი უკვე. ბავშვს უნდა განვითარება, უნდა გამოსცადოს, იქაც უნდა ასვლა, იქაც უნდა გააგება. და ამასობაში შენ შიშების გამო რო იქიდან არ ჩამოვარდეს, იქ არ გაიჩხაპნოს, იქ არ მიარტყეს თავი, უკვე შეზღუდე. და როცა შეზღუდე, შეზღუდე ხო? უკვე იქ განვითარდა, რომ არაფრის გაკეთების უფლება არ მაქვს. და საბოლოო ჯამში ეს პროტესტი იქამდე მიდის, რომ შენ ბოლოს და ბოლოს მიდიხარ ჯარში. ომობ, აი ამ ენერგიის გამოსუფთავებას ცდილობ მე, რომ ის მშობელმა რაც შენში დაკეტა ხო, დაატყვევა, გამოუშვა. ნახე, ჩემი ბავშვები ხო, შეიძლება გარეთ ისე იყვნენ, რომ არც ვაქცევდე ყურადღებას. იქ საშიში ადგილები ასაზრომია, ჩამოსაზრომია, იქ შეიძლება ჩამოვარდეს, იქ შეიძლება
ხოდა. ხოდა. ესე მე რო ხო სულ უკუჩი დავდებდი ამ ბავშვებს, მე ვიქნები ამათი მონა ვიქნები. ანუ ამათი მონაკე შიშის მონა ვიქნები. რო აი ვიქ არ მოუვიდეს იქ არ. კაცო, ღმერთი ხო გწამ. შენ ხო გწამს, ღმერთი განზომილება არსებობს. შენ ღმერთი შენ ღმერთზე უფრო მაგრად მოული ამ ბავშვებს ვერა. ანუ შენ თუ წმენა გაქვს, ეს ბავშვები დაცულები იქნებიან ღვთის მიერ, ხდები? შენ თუ სუმაგში შეხავი, რომ ეს არ მოგივიდეს, ეს არ მოგივიდეს, მოუვა ბოლოს და ბოლოს. იმიტომ აფირმაციის ზალაა ჩართული, რომ მოუვა, კი, მოუვა, იმიტომ რომ შენ სუმაგაზე ფიქრობ. როგორც კი გავიფიქრებ, მე აი დაფიქრე და დაკურებულა. როგორც კი გავიფიქრებ, რომ ეს არ მოვიდეს, იმ წამს ვეცემა ბავშვი. აი აფირმაციის ძალა უკან ინდონეზია გასული გავიფიქრებ ხდება და ამიტომ ხშირად ვამბობ ხოლმე რომ რაღაცა რომ მოვა აქ თავში ტვინში შიში ხო უნდა რომ შემოძრეს ეგრევე ღმერთმა დამიფაროს ვიტყვი და მე აღარაფერი არ მოსდით ბავშვებს იმიტომ რომ ეგ არის აი შენ თუ მიხვდი ადამიანი თუ მიხვდი იმას რომ ეს უხილავი კანონზომიერება არსებობს და მხოლოდ ჩვენ ფიზიკურში ვერაფერს ვერ ვიზავთ, მაშინ შენ მიხვდები იმასაც, რომ უნდა მოეშვა თავში და აღარი ფიქრო იმაზე, რომ ეს ესეთია, ის ისეთია, ეს გაუნათლებელია, ის სუნიანია, ის ჭუჭყიანია, ის არ არის მანძე, ის რაღაც დებილობებს ლაპარაკობს. აი ესეთი რაღაცა აღარ შეგაწუხებს რა და იქნები თავისუფალი, აბსოლუტურად თავისუფალი, მიმღებელი და ბედნიერი. იმიტომ რომ მიმღებელი ადამიანი არის ბედნიერი. უბედური ადამიანი ვერაფერს ვერ იღებს, იმიტომ რომ ვეღარ იტევს თავის თავში. და როდესაც ადამიანი თავისუფალია და გახსნილია, უკვე всё ბედნიერია, იმიტომ რომ მიმღებლობის დატევის უნარი აქვს. ხო და ვისაც დატევის უნარი არ აქვს, რაღაცა სიახლისთვის არის ყოველთვის ეს მომზადებელია, ვერ იღებს ის არის მისთვის დისკომფორტს განიცდის. სიახლის დროს დისკომფორტს განიცდის. ეხლა მე მაგალითად ძალიან ბევრი ფსიქოლოგი ვითომ თავის თავს რო უწოდებს ფსიქოლოგს ან ჭკვიანად მიაჩნია თავი და ყველაზე აღმეტებულად და რა ვიცი მასზე ჭკვიანი არ არსებობს. იმდენი შეძლებები მაქვს ასეთ ადამიანში დაჭერილი და ისეთ რაღაცეებს ზე მაქვს მინიშნებული მისთვის, რომ შპრახლოს დარჩენილა. შპრახლოს არის ენა რო დაგებმევა და ვერაფერს აღარ გასცემ პასუხს. უსიტყვოდ პირდაღებული. ხვდები? აი ეს არის. მიმღებლობა არის ბედნიერება, კი. ნონა, ეგრეა. და ადამიანი რომელიც უკვე ფიქრობს მე ვარა ვინც ვარ, აი მე ვარ თუ არ უნდა მომისმინოთ, ჩემგან ისწავლით, აი ესეთი ადამიანი უკვე გაჭედილია ის ჩარჩოებშია, მაგას გონია მარტო თავისთავად არსებობს იალდაბაოთის დაცემული ბუნება რა, იალდაბაოთი იახვე თქვა რომ მე ვარ და თავის გარდა ვერავინ ვერ დაინახა და მე უნდა მემსახუროთ, ხდები? ანუ წარმოგიდგენია რა ხალ ამ პარტავნებაშია ეს იახვე, რომ мама კი ვერ დაინახა და ვერც мама ვერ დაინახა და მე ვარო, ვინც ვარო რა და დასაწყისიც მე ვარო და ყველაფერი მე ვარო და ეხლა ვინც შექმენითო ყველა მე მემსახურეთო. აი ეს არის იალდაბაოთის დაცემული ბუნება, ვინც ფიქრობს რომ მე ვარ თუ ვარ, მე ვიცი თუ ვიცი. მხოლოდ მე გავიგე ანბანი, მხოლოდ მე. აი ესეთი რაღაცა ხო ხალხო, კარგით რა. დროში ხართ გაჭედილი, ვсё, მეტი არაფერი. რას ქვია შენ გაიგე? შენზე წინ იქნებ ვინმე მიცოდა, ან შენზე მეორე კიდე ვინმე გაიგო, ისე რომ შენთვის არ მოусმენია. აი ეს არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ვისაკუთრებთ მე, ვისაკუთრებთ მე გავიგე, ჩემია. მე რაც გავიგე, ის ჩემია. დავაპატენტებთ ხოლმე რაღაცეებს. აი ეს მე მომეცადა მარტო მე გამოვიგონე. მარტო მე გამოვიგონე თურმე რა და ეს და პატენტობეც ეგ არის და წახვალ მე იმასთან ნოტარიუსთან და დააპატენტებ ამ ანიდიას ან რამე რაღაცას. დედიკო გეყოფ ამდენი კაკაო არ შეიძლება პატარა ბიჭი. აი მიმღებლობა ეს არის ბაბუა წვენა. ბაბუა
გაწერები რა შემოგებლობასთან აქვს იმის იდეა? კიდე. ხო, მოიცავთ. იდეა გააქვთ რა შეშე ბაბუაჭერა მოგებლობასთან? აღარ დაფიქრდით. იქნებ რამე კავშირში იყოს, იმიტომ რომ ბაბუაჭერებით დაიწყე და მიმღებლობით დავამთავრე ეს. კატა ვაქი იყოს. ყველად არაფერი არ ხდება. კიდე ყელი რომ ტკივა. ზალბიას ჩაისო. დედო! წავიდი მეგობრებო, ახლა უძნენ ბავშვები. კაკაო უნდათ. და მეზობელს ჩვენ მეზობელს ხოხები ყავს და იმის განყიდლობთ ხომ არც ეს ძალიან გემრიელი რძე არის და ბავშვები როგორ სვავენ იცი რძე ეს. აი 3 ლიტრიანს 2 დღეში აქრობენ ხოლმე და მე ჩემთვის რო ეთქობებია ჩემ მეხოცებოდა ხოლმე ძალიან ძე და დედა მე რა და ძეს ვერ სვავდი მე დედა სამინა ხორცეც ვერ ჭამდი ხორცე დაკლავდნენ ხოლმე გული მერეო და ანუ მე თავიდანვე ვეგეტარიანელი ვარ უფრო სწორედ ვეგეტარიანელი არა სამინა ხორცს მაგრამ აი ღორის ხორცს ნამდვილად გული მერეო და ხოლმე თავბავშვები და ღორის ხორცე ვერ ჭამდი სამინა და ისა ძროხის ხორცსაც ვერ ჭამ რაღაც თუ საჭირო არ გახდა აი მესამე ორსულობაზე უკვე რა გული მიმდიოდა ხოლმე და აღარ შემიძლო არაფერი რასაც ვჭამდი ყველაფერი უკან გადმომდიოდა და უკაცრავად თქვენთან ტოქსიკური ორსულობები რომ მქონდა სამივე და ბოლოს საბოლოოდ ხო უკვე ძალა აღარ მქონდა ლოგიზე ვიდე და ესე ვეღარ ვცდებოდი ვეღარ აფის ვერ ვაკეთებდი ერთი სული მქონდა ჩემი მეუღლე რომ მოვიდოდა სახლში და გააკეთებდა და სტეიქს აი პირველად მაშინ მივხვდი სტეიკი რატო უნდა ადამიანებს რა როცა სტეიქს გააკეთებდა და ამას შევჭამდი ხოლმე ისიც ეს ძლივს ღეჭავდი და ესე ღეჭვაში თან ძალა მომეცემოდა ხოლმე აი მომასულიერებდა ხოლმე ეს სტეიკი რა რაღაც აქვს ეთქობა მაინც ხორც თავში რომ ორგანიზმს ჭირდება ხო და ეს აი ხლა რუსავენ ამდენ რძეს ხო ალბათ ჭირდება ორგანიზმს რა ვიცი ხო რო თუ არ ჭირდება ორგანიზმს ვერც დალევ ამდენ რძეს მოჩობა ჩემს ძე რა ძვირი გახდა ეხლა ხო სუპერმარკეტში რო იყიდო რძე ძალიან ძვირია თანაც არ არის ნამდვილი რძე ალბათ რა და ჩვენ ახლა გაგვიმართლა აქ რომ მეზობელი მეზობლისგან ვიღებთ ჩვენ რძეს ძალიან ჯანმრთელს და ძალიან იმას რა ქვია ბუნებრივს ბუნებრივ მაგდენი არა მაგდენი არა ხო ბუნებრივი არის ახლა ჩვენ ტყეში აქ საძოვრებზე მოპოვებული რძე მოურიელები ყო ძალიან ბევრ კაკავს მოყრი რა ეს ძალიან შაქარია ეს კაკაო ბაბუაწერა კი იქნება ლამაზი და სავსეთ თუ მიიღე ისეთი როგორც არის და სული არ მიიბერე და გაფანდე ხო ეს კი ნამდვილად ეგრე არის ხო არის ეს ბაბუაწერას ხო გლიჯავენ ხოლმე და აგდებენ და გლეჯენ ხოლმე და აგდებენ და ბაბუაწერას ქონია თურმე ძალიან კარგი თვისებები მის ფესვსაც და салат фотолцац ანუ ფოთოლ салатში ვურებ ხოლმე და ძალიან კარგია თურმე რა აი ახლა მაგალითად ზალბია არის ჩვენ ეზოში გაციების დროს იმაშა მე წამლებს არსო მეგობრებო იცით აი ბავშვებიც რო გაციდებიან ხოლმე წამალს არ ვაძებ ანუ სიცხეზეც სანამ აი 40-მდე ხო აუა ხოლმე ბავშვ სიცხე რა და ზოგი პანიკა შეაროკრუჭობში არ ჩამივარდეს და ეხა ბავშვს ატყობ თუ 40 აქვს სიცხე მაგრამ ჯანზია რა ვერ ამჩნევ რომ ვითომ სიცხე აქვს არ უნდა მისე წამალი რა და მე აი თქვათ ბავშვი რომ საღამოთი იღლებიან ხოლმე უფრო ხშირად მაგ დროს როცა სიცხე აქვს და უკვე რო გძნობ რომ მიითენთა ბავშვი ხო ამ დროს მე უკეთებ ხოლმე ცეფშენს სანთელს ხო და თვითონ
ანუ ორგანიზმი იბრძვის ამ დროს. ნახე, მოდი ამასაც ავხსნი რა, არა უშავს მივაყოლებ ახლა რა, ვისაც უნდა უყუროს, ვისაც არ უნდა არ უყუროს ახლა. გამოვა გრძელი თუ არა ეს ვიდეო არ მაინტერესებს. ორგანიზმი არის ესეთი რამ. ბავშვობაში თუ ხელი შეუშალე შენ იმ იმუნური სისტემის განვითარებას შენი წამლებით, ხო? ბავშვის ორგანიზმი ვეღარასდროს ვეღარ ისწავლის იმას, რომ თვითონ უნდა ებრძოლოს რა ამა თუ იმ საკითხს. და როდესაც შენ აძლევ იმის გასაქანს ბავშვის ორგანიზმში, რომ სიცხემ თავისით მოერიოს, სიცხე რატო უწევს ტემპერატურა, იმიტომ რომ იმ რაღაცას მოერიოს ორგანიზმში, რაც არის, ხო, არასწორი. და თუ შენ ამ სიცხეს უქრობ და უნელებ და უნელებ, ამ შემთხვევაში ბავშვი ვერ სწავლობს ბავშვის იმუნ სისტემას, აქვეითებ რა. და თუ თვითონ ბავშვი გადაიტანს ამ ყველაფერს, ესე იგი უკვე ისწავლა იმის ორგანიზმა, რომ ეს ვეღარასდროს ვეღარ მოერევა ეს რაღაცა, რაც მის ორგანიზმშია, ხო? ვირუსია თუ რა, ბაქტერია თუ რაც არის. ხო და როდესაც შენ აი ჩვენ დღესდღეობით ექიმები ეგრევე ანტიბიოტიკს უწერთ ხოლმე, ხო? წარმოიდგინეთ, ჩვენ მარტო ჩვენ შილს კი არ ვაფერხებთ, მთლიანად საზოგადოებას ვაფერხებთ განვითარებაში, იმიტომ რომ შენი შვილი ყოველწლიურად იგივე და იგივე იმას ვირუსს უნდა ებრძოლოს. როცა აი ამ მეთოდით, როცა თვითონ მოერევა ორგანიზმი, ეს ვირუსი გაქრება და იმას არ აღარ მივა. შენ თუ წამლებით რაღაცა ჩაერიე, ამ ორგანიზმს ყოველთვის დაეტაკება ეს ვირუსი და ყოველთვის სანამ არას ვირუსები რისთვის არიან. ვირუსები იმისთვის არიან, რომ ჩვენ გვასწავლონ რაღაც. ჩვენ თუ ვერ ვისწავლეთ ამისგან, ის ყოველთვის შეგახსენებს თავს, რომ უნდა გამიმკლავდე, უნდა გამიმკლავდე. ჩვენ თუ წამლებით გავომკლავდებით, მაშინ დამოკიდებული ხდები წამლებზე, რომ უნდა გავომკლავდე წამლით. ეს უკვე თავიდანვე დაშვებულია შეცდომა, როცა ბავშვს პირველივე სიცხეზე წამალი მიეცი. იმიტომ რომ შენ იქ გასწავლე იმ სისტემას, რომ სხვანაირად ვერ გავომკლავდები. და ძალიან ძნელად თუ გადაიტანს მე ბავში მაღალ სიცხეებს. ცხოვრებაში არ მქონია მაღალი სიცხე რა. მაღალი 40 გრადუსამდე. ან ბავშვობაში შეიძლება მქონდა, მაგრამ აი 40 გრადუსამდე სიცხე მე რაც თავი მახსოვს არ მქონია მე. და ძალიან ცუდია. იმიტომ არის ცუდი, რომ მაღალი სიცხე თუ არ გაქვს, ორგანიზმი არ ახლდება. განახლებას ვერ იმაშება, ახერხებს. და თუ განახლებას ვერ ახერხებს ორგანიზმი, მაშინ ბევრი რაღაც ილექება შენს ორგანიზმში, რაც მერე სხვანაირი მეთოდებით უნდა გაწმინდო. არც აუცილებელი წამალი უწევ მისცე. უნდა აცად ორგანიზმს დაძლიოს, კი? ნამდვილად ეგრე ვაკეთებ ხოლმე მეც. ყველა ორგანიზმში შეფრძოლება და აღდგენაც ბუნებრივად. წყალს აქვს ძალა კლუბით, ხო? კლუბით. უნდა საწყალი. წყალი მნიშვნელოვანია, ხო? თუნდაც ისე წვნიანი რამე. ამ დროს ხო ვერ ჭამენ ხოლმე ბავშვები და ეს შოკი ემართებათ ქართველ მშობლებს, რომ აი არ ჭამს და თან სიცხე, აი როცა სიცხე აქვს ადამიანს, ჭამა არ სურს რა, ის ისე და ზებრწვის იმ ვირუსს შეგნი რაც არის და ეხლა დამატებით კიდე ის რაღაც საკვები არის ძირითადად დამატებითი ორგანიზმი, რაც ორგანიზმს არ სჭირდება ძირითადად რა. დამატებითი ის არის, წყარო არის ადამიანის ორგანიზმში, ესე მიგვაჩვიეს ამასაც. სინამდვილეში ადამიანს ამდენი ჭამა არ სჭირდება, რამდენსაც დღეს ჭამთ. აი როგორც მიგვაჩვიეს ახლა კანფეტებს და ტკბილეულს, ისე მიგვაჩვიეს ჭამასაც რა, იმიტომ რომ ეს აწყობდათ ვიღაცებს და სინამდვილეში ორგანიზმს შეუძლია მცირეოდენით იცოცხლოს, აი ერთი ფოთოლი ეყოს მაგალითად ერთი კვირის მანძილზე და მეტი მოთხოვნილება მას არ ქონდეს. აი ეს ორგანიზმა რომ გაიხსენოს თავისი წინა ცხოვრება, დასაპამი, როცა ადამიანი შეიქმნა, მიხვდება რომ მას არ სჭირდება ბევრი საკვები. მაგრამ ეხლა ადამიანები ნახე როგორ იმაში გადაიზარდა ავადმყოფობაში, რომ ადამიანმა იცის რომ ჭარწონიანია, მაგრამ ვერ უმკლავდება იმ ჭამას, დამოკიდებულებას, ჭამა არის დამოკიდებულება. რატო? იმიტომ რომ იმ ორგანიზმს ჭირდება? კი არ სჭირდება. აქ არის პრობლემა. ან ვერ უმკლავდები შენ დამოკიდებულებას რაღაცაზე, ხდები? ასევია, ჩვენ თუ დღეში სამჯერ გვაჭმევენ,
ესეც დამოკიდებულებაა და პროგრამაა ჩადებული ჩვენში, რომ ვითომ სამჯერ უნდა ვჭამოთ დღეში. რატო? აბა შენ ორგანიზ დაუგდე ყური, მე დღეები გადის ხოლმე, რომ არ მშვიდება საერთოდ. 4 დღე გასულა, მე საჭმელი არ მომშიებია. რატო ეხლა მე რო ის პროგრამ იმ პროგრამით მევლო, რომ არ აუცილებელია ჭამა, დილით უნდა ჭამოს, ამ პროგრამით რომ მევლო და ეხლა კიდე რამდენი პროგრამები ვითარდება, პანტაპუნტით იყრება ახალ-ახალი პროგრამები. ამ პროგრამით რომ მევლო, მე რომ დღეში სამჯერ უნდა ჭამა, მე იმას ვერ მიხვდებოდი, რომ თურმე დღეები არსებობს, სადაც მე საერთოდ არ მშვიდება. ო მასია თამარ, მართალი ხარ რა და ჩაიამ სცენარეული კიდე უშაქრო კარგი. ხო, უშაქ, აი, მნიშვნელოვანია უშაქროდ. უშაქარი იმუნსისტემის მტერია, იმუნისისტემის მტერია. როგორც კი ჩაის ასმევთ ბავშვს, მე მას მოდენ ხოლმე ჩაის და ნახევარი ის იყო ხოლმე შაქარი. რომ ალბათ როვსავდით, მე წყნარდებოდნენ ის მშობლები, რა ვიცი რა. და მე არ ვიცი როდის გავაცნობიერე და რანაირად გავაცნობიერე, მაგრამ უშაქრო ჩაიზე გადავედი და დამცინოდნი, ბავშვი გადავედი უშაქრო ჩაიზე და ვეუბნებოდი რომ არ მინდა ეს შაქარი რა და დამცინოდნი რომ უშაქრო ჩაიზე მარტო წყალსავს. წარმოგიდგენია როგორ ჭყებდნენ ჩვენ და დღესაც არის ეგეთი, როგორ ჭყიპავენ ჩვენ ამ შაქრით, ამ ნარკოტიკით. ეს არის ნებადართული ნარკოტიკი, შაქარი. ეხა კაკაოს იმიტომ ითხოვდა, იმიტომ რომ კაკაოში შაქარია. და მოთხოვნილება აქვს ბავშვს შაქარი მიიღოს. სინამდვილეში ეს ყველაფერი არის პროგრამები, რომელიც უნდა გაათხევადო. ლიკვიდი დოგმა. ჩემს YouTube გვერდს იმიტომ დავარქვი ასე, ლიკვიდი დოგმა. გაათხევადო ყველა ის ინფორმაცია, რაც შენში ჩადეს. გააწყალე. ანუ გახადე თხევადით, რეკადი გახადე. ყარი ნუ არის. თუ მყარია ის იმას ვერ მოერევი და თუ თხევაც გახდი იმას ან იქით გადააქცევ ან აქეთ გადმოაქცევ და გამორეცხავ რა შენს თავს რომ გამოუშვებ შენიდან თუ შენში გამყარებულია შეო იმას ვერ გამოუშვებ სიკვდილის მე გარდა ანუ ერთადერთი როგორს გამოუშვებ ეს არის გახვიდე შენ სული სულ გახვიდე სხეულიდან და დატოვო ის მყარი რაც არის მიაბარო ისევ მიწას შენ თუ ეს მყარი გადააქციე თხევადად, ამას შენ გამოუშვებ, შენი სხეული გახდება გამჭვირვალე და იქნები აბსოლუტურად გამჭვირვალე, გაწმენდილი, წმინდანი. წმინდანობა არ არის რაღაცა წარმოუდგენელი რაღაც. წმინდანობაზე უნდა იმუშაო, რომ განიწმინდო, ამაზე უნდა იმუშაო. და არსებობს სხვადასხვა მეთოდები. მე გვინ წავედი ახლა. აი ახლა გეტყვით. ჩემი ხმა რატო არის ესე და რატო დაუშვეს იქ ზეციდა რომ მიკავციებულიყავ, იცი? აა დაკვირვებული ვარ ამას რა. და ეს არ არის მოლანდება. ყოველთვის როცა ვიწყებ სიგარეტის მოწევას, ხო? ეგრევე არ გასულა ერთი კვირა უკვე ცუდა, ანუ ფილტვები არ იღებს ჩემი. ეგრევე მირთხავს და მეუბნება რომ არ გჭირდება შენ ეს. აქედან ამოდის მერე ის რაც დაგროვდა იმ ერთი კვირის მანძილზე და გამოდის მერე გარეთ და ნახველის სახით. ანუ მეუბნება მთხოვენ რომ არ გინდა შენ უნდა იყო წმინდად. ძალით ნუ იტენი რაღაცა იმეებს დანარჩენ ნიკოტინებს. წავედი ახლა მე მეგობრებო. გემშვიდობებით, გისურვებთ გაწმენდას გონებრივად, ფიზიკურად, მენტალურად, ფიზიკურში და სულიერში. ეს სამი რაღაც, სამი რამე, რაც აუცილებელია, რომ მოხდეს, განიწმინდო მენტალურში, ფიზიკურში და სულიერში. მადლობა ნონა. კი, მოწევა კლავს ასევე. მაგრამ არის ხოლმე შემთხვევები, რომ მომბეზდება ხოლმე ამდენი რა, აი აქ ფრენა და მაღალ სიხშირეებზე ყოფნა მომბეზდება ხოლმე, ხახო, წარმოგიდგენიათ და მე ეს დავიწყებ ხოლმე ან ხორცის ჭამას და ან კიდე სიგარეტის მოწევას. არა სიგარეტი, არა ეს არ ყოფილა დამოკიდებული, მადლობა უბრალოდ. წავედი გემშვიდობებით.